თქვენთვის გავაკეთეთ, ხელი არ გვიკრათ ეხა, ბუტერბროდია და გვეწყინება ხელს თუ გვიკრათ. ვიტანთ ეხა. თქვენთვის გავაკეთეთ, ხელი არ გვიკრათ. მადლობა. სალფეთკიც გვაქვს და სასმელიც. არა, მოიყოთ ეს სასმელი. ორი კური არის. არ ვიდა მაგ. აი, ой, მაგ თქვენთვის გვაქვს ეს ყველაფერი ამოყარეს. ხო, მარა. იყოს ბევრია და სწორედ რომ ძალს ასწიდებს. წაიღეთ ეს თლიანად. თლიანად წაიღეთ, არ გაყოთ. მოაქვთ კიდე, აქ ჩვენთვის ეხა მოიტანენ კიდე ბევრს და თქვენ წაიღეთ ეს კარგით, მართლა. თუ რამე დაგჭირდეთ, ავით, რასაც ხედავთ, შეგვიძლია რომ მოგცეთ. აი ამით. აი შეიძლება. ყველა რა ზეწავიღო მე ხლა ეს 20 ამბენი აქ. აი ხმელ და არა ფრის. ერთად ვიყავით მთაში გიდები, ტური გქონდა. 6 დღე არ ქონდა ტელეფონთა კონტაქტი და როგორც კი ჩამოვედი ჩუოტრის 3 საათზე. ეგ ამბავი დაგხვდა და სახლებში აღარ დავბრუნდით და პირდაპირ იქ შევიკრიბეთ. ზუდიჩი და იქიდან წამოვედით აქეთ. ზოგმა თანხით გადაწყვიტა დახმარება ზოგი წყალს აგზავნის სხვადასხვა რაღაცებს, იმიტომ რომ სოფელში წყალი არ მოდის ახლა სასმელი წყალი და ეზიდებიან მანქანები. ზვანები, მეგრელები და რაჭველები ხა დღეს კიდე ორი ადამიანი ამოვა. ჩვენი სამი მეგობარიც აქ არის და ისინი არიან, თომსველები არიან და ისინი ეხმარებიან რაღაც ფეხსაცმლის დამზადებაში და იმაში გადასული არიან. აქ შეგვიფარა ოჯახმა აკვაპირებდით სუფინკაროების გასვლას და აქ ამ სახლის უკან ცხოვრობს ერთი გოგო ქეთი, რომელმაც წაუყვანა მასთან. აი ნებისმიერისთვის რა, როგორც სამაშველოსთვის, ჯარისთვის, იმიტომ რომ დიდი რაოდენობა ადგილობრივ მოხალისეებისთვის, ეხა წუხელაქ ადგილზე ღამის 2 საათამდე ვიდექით. ნაწილი წუხელ გავუშვით. აქ ვინც ბრუნდებოდა უკან, ზოგი ფეხით ბრუნდებოდა, წყალი არ ქონდათ და საჭმელი ჩამოვლის დროს მანქანებითაც აჩერებდნენ, იმათაც ვაძლევდით და ადგილზეც ეხა ამ სოფელში მაღაზია არ არის და რაღაც ეს კოორდინაცია ჭირს, რომ მაღაზიიდან წავიდნენ და რაღაცა მოიტანონ. და აქ სოფელშიც რაღაცეები მოვიდნენ, რაღაცეები წაიღეს. პანდემიის დროსაც მანამდეც, საქართველოს სხვადასხვა კუთხეში რაღაც ესე სამეგობრო რაღაცნაირად ვინც მთაში დავდივართ და ვინც არც დავდივართ და ცოტა რაღაც სამოქალაქო პასუხისგებლობა გვაქვს, ხვდებით რომ ამ დროს ჩვენი რესურსი ძალიან მნიშვნელოვანია და სხვა ყველაფერი გვერდზე უნდა გადავდოთ და ახლაც ესე იყო, ვიცი ამას კითხვის ნიშანიც არ ესმის ეხა, რომ სადაც ყველაზე მეტად სჭირდებათ ადამიანებს, იქ უნდა ვიყოთ. ვინმე სამეში თუ გამოვადგებით, ვიცი მაღაზიის სწორ ადგილას ალბათ ეხა ვერ ვიქნებოდით ვერსად და